მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯევოდორო და დღეს ვიღებთ რაღაცა თამაშია რომ გამოვიცნოთ უნდა ვინ არის მკვლელი და დიდ მადლობას გიხდი. აბა რა, აბა მე სამწუხაროდ არ მომემატა, მაგრამ არა უშავს. მაგრამ ეხლა დურუს არხი იქნება აღწერილობაში, ამიტომ გადადით და გამოიწერეთ მისი არხი, დიდი ავიყვანოთ ისიც 35 გამომწერზე. გამოვიცნოთ უნდა ვინ არის მკვლელი. ხო. დაალაიქეთ ვიდეო, მიზანია 10 ლაიქი ჯერჯერობით მაინც არ ავწე. ოპა, ცქირელის ლუზო. ე, რა უნდა ვქნათ? რა მოხდა? აა, ირჩება ეხლა. კილერი. აქ რა ხდება? ოპა, არა, არა, კილერი არ აირჩია უკვე? არ აირჩა? არა, კილერის ჩვენს. აა, ირჩევს მე მგონი ვინ მოკლას თუ? ე, მე მომკლეს? არა. თუ კი? არა, არა. რაც ესა ავიღე ლოლა არ მუტარი. და რა უნდა ვქნათ ეხლა? ზექილერო. ოპა, არა, არა, ის ინქო. მე რაღაცა ინოკენტი. ახ. მე თუ მოვკლე, უკვე ვიცი ვინცაა. არა, არა, ძმა, მე არ ვარ. მეც ინოქენე, აუ, ინქონექტი ვარ. არ ვიცი მეგობრებო, აუ, ცოტა იმის ვფიქრობ სხვებისთვის ბოდიშით. ცოტა ხმა შეიძლება ისმოდეს, ეს ვიღაცა მოკლეს. დიდი აქ. როგორ უნდა გადავაჭიროთ ბიჭო? როგორ უნდა ამოვირჩიოთ? ანუ ჩვენ ვერ ვირჩევთ რა. იცი რა ხდება? შენ ვინცაც მოკლავენ ეგ ირჩევს მე მგონი. აა, მოვწვი. აუ შენ თუ ხარ ეს რაუნდი არ მომკლა მაინც ბიჭო, იმიტომ რომ ისა მისია უნდა შევასრულო. ე ამას ნუ კილერმა წერია მეც. ე! მიო ძმა. აა ეს სხვა მთქვა. არავინ არ გალავდა. რა ხდება? რა ხდება მეგობრებო? აბა? ახლა თავად დასბრუნდება. აუ ინოკენტი თუ რაღაცა ვარ კვლავ. კილერის ლუშს. ოპაც. ოპაც, რა მოხდება მეგობრებო? მეგობრებო, მეგობრებო, არ დაგვეწყე გამოიწერეთ და დაალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარი ღილაკი, რათა არ გამოგრჩეთ შემდეგი და საინტერესო ვიდეოები და დაწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ თხოვთ რა. რა გადავიღოთ დაწერეთ კომენტარებში. მოდით. ვინ მოკლეს, მე ხო. თუ ეს გიორგი შენ მოკლეს? მე მოკლეს მეგობრებო ახლა. აი მე არ ვარ. ე, შენ ნუ ეგ იყო კილერი. ბოშენა შენ ბოშენა. ბიჭო, არ ვარ მე კილერი ხო გითხარი. როიმენ ჭლილილელეს დაერხა მეგობრებო. ოპაც. არ მახსოვს მისი სახელი. ორ წამის ვიდეოს დავაყარ. მოკლედ მეგობრებო, ვიღაცა მოკლეს და ჩემ ერთი არ ვიცი კილერ. არ ვიცი მეგობრებო. ე ტრეიდი რა არის ვერ მივხვდი მეგობრებო, ტრეიდინგი რა უნდა გავცვალოთ. ე გიო შენ რა სად ხარ ჯეო ლაშქო? ჯეო ლაშქო სად ხარ? ბიჭო ეს ვიღაცა ნიკანკან ლინა ლოლა ლოლა ბიჭო ეს რა ჰაკერი ბიჭო ორივეჯერ სწორად აირჩია იმინა. ბეთი მესმის რა ესეთი და რა მგონია. მთებისა და მე მომკლავენ ახლა, მე მომკლავენ გეუბნები, მე მომკლავენ. ჩემი აზრით მე მომკლავენ. ნუ მიდი რაღაცაო აქ დაწერეს ჩატში. ბიჭო, ნოუმიო დამიწერა ვიღაცა. ვინ მოკლეს? მე არ მოვკლევართ, ოპა. მე მაძლევს მა? არა, არა. ოპა, ვისი არჩევს? ვაუ, ის ყოფილა ძმა. ა შენ მოკლეს? ახლა არ ვიცი, ორი კაცია დაჭირდა და ვინ იქნება? შენ ორი მისია როგორ მე ვარ ქილერი, მე ვარ ქილერი, მე ვარ ქილერი, მე ვარ. ვის კლავ, ვის კლავ, ვის კლავ, ვის კლავ. ეს ლოლა უნდა მოკლათ, ლოლა. ოპა. რომელია მითხარი მეორე რომელია? რომელსაც მოკლა მე ისე მივიტყვი რომ რომელია. ის მეორე ეს შენ რო არ გევასები აქ მოკალი. მითხარი ნეჯმი is killer, he is my friend. ჯოდოროვას ნეჯმია. ო ეს ფინალში ვარ, მეგობრებო, ფინალში. ცოტა იცით რომ ფინალში ვარ. რას ქვია ჯადრო ორი დარჩით. ორი როგორ იქნება? 1-1-ია დანებით. ვუკალი. აბა რა, გავიმარჯვე, გავიმარჯვე მეგობრებო. ხედავთ, იმენა პროზე პრო ვარ. ოპა, რა ხმებია? აუ, რობუქს არ რობუქს. აუ, იმინა ბოლო წამს, იმინა გადაირთო კილერი და ბოლო წამს. არა, არა. არა, არა. ვინ არის შენი აზრით? ვინ არის ეს ლასმი ვინაა შენი აზრით მაო? დაო რა ვიცი. ეს დაждდა. ალია მე. არის ადამიანი ვიღაცა მესმე. Be next. მე არ მომკლა, არა, არ მე არ მომკლა. მე შენზე someone being eliminated ვიღაცა მოკვდა. ეი! ოპაც. მე არა, მე არ ვარ, მე არ ვარ. ხო გითხარი ძმა, გავარდი ახლა შენ უბო შენა. ბიჭო, არა, რაღაცა მგონია რომ მე არ მომკლა. მე რა მომიცით? ოპაც. შენ უბო მე არ ვარ, რატო? დაგებრუნდით მეგობრებო და ვინ არის მოკლული? ოპაც. ფინალში არ ვარ ჯერჯერობით, მაგრამ ნორმალურად გავდივარ. მე არ ვარ ძმა. ჩემი აზრით ეხლა არის ჯეოდუ. არ ვარ გეუბნები, იმენა არ ვარ ნუბო. ჩემი აზრით შენ ხარ მაინც, მაგრამ ხომ ეტყოდი? არ ხარ შენ? გავარდა, ესეც გავარდა. ფინალში მიდიხარ ფინალამდე. და Roblox-ში horror game-ები რამდენი ხანი არ გადაგვიღია და ეგეც გადავიღოთ. თუ გინდათ ოღონდ ეს დაწერეთ, დაწერეთ მართლა რა, იმენა გულით თხოვთ და ლაიქით ვიდეო გამიწერეთ ახ თუ ამ ვიდეოს იქნება 10 ლაიქი, მე ძალიან გამიხარდება და ერთი თხოვნა გვაქვს. როც რაც მოგწონთ Roblox-ში და რისი გადაღებაც გინდათ, დაწერეთ რა კომენტარებში რა. და გადავიღეთ. იდეები არ გვაქვს. ამიტომ მე მინდა რომ კიდევ ერთი ჰორორი გადავიღო. ამ ნუბს არ უნდა. იდეები თუ თქვენ დაწერთ ერთი სამი კაცი მაინც თუ დაწერს რომ ჰორორი გინდათ, გადავიღებთ ჰორორს. კაროჩე, ერთ ვიდეოს ვიღებ მე მაინც ჰორორის FNAF-ის ჰორორის, იმიტომ რომ დაგეგმილი მქონდა. ამიტომ და მერე თუ FNAF-ის ვიდეოზე ზუსტად იქ თუ დაიწერა გააგრძელებო, მე ჰორორების გაგრძელებ ხშირად. თუ არ იყო გაგრძელო და კეთები შეიძლება დავდო, მაგრამ ეგაა თემა. ოპა, ეს არ იყო კილერი. დაიძაბა, ფინალში ვარ მგონი, არა, ნახევარფინალში ვარ, რაგეც არა, არ ვიცი. კილერი მინდა, კილერი მინდა. მე მომკლავენ ახ, გეუბნებით მე მომკლავენ. ხო მეგობრებო, ფნაფის, ამიტომაც ფნაფის იმაში კომენტარებში ფნაფის ვიდეოს როცა დაიდება ჰორორი, დაწერეთ, თუ გინდათ რომ ჰორორი გავაგრძელოთ, ჰორორს გაგრძელებთ და თუ ჰორორი არ ექნება, ანუ რა შეიძლება დაიდოს, რა იცი, თვეში ერთხელ, თვეში ორჯერ, ანუ თვეში ერთხელ რა. და გაიცით მაგით აბა რა, მე არ მომკლეს, მეგობრებო, მე არ ვიყავი ძმაო. აქ უნდა მე დამადე, შენც მოკვდები. მწვანე. მწვანე არის, მწვანე? არა, არა. გახდეს რა ვიცი. კაი. მოკლედ იმან ისქნა და ფინალში ვარ, მეგობრებო, მგონი ფინალში ვარ, სამი კაცი ვარ დარჩენილი. ქილერი ამომიგდოს საძმურად, ქილერი ამომიგდოს, ქილერი, ქილერი. ქილერი ვარ. აბა რა, რატომ მინდა იცი მეგობრებო ქილერი? შანსი, აუ, კი შეიძლება გამოიცნონ, რომელი მოკლა? ეს მოვკლათ, მოდი ეს ამას ვკლავ ნუბო. ჯეოლაშქა ამას ვკლავ, ნახე რომელს ვკლავ. მე ვერ ვხედავ აქედან. აქეთ ის გოგო. ისე მეგობრები მოიყვნენ და რო წააგო. აუ. თუ გავა აუ ხო ბიჭო, მაგრამ მერე ქიოთავა მოკლა. ნახოთ აბა რომ ნახოთ აბა მიპოვის თუ არა, და ფინალში გავდივარ. გაპროლდა, ამიტომაც დაალაიქეთ. არ გახსოვს ადრე პირველ ვიდეოში როგორი მო ეხლა გაპროლდა. მერე ჰაკერი გახდება. აუ თქვენ თუ დაალაიქეთ ჯეოდურო ვაფშე. ბიჭო მოვიგე. მოვიგე, კიდე მოვიგე ბიჭო. კიდე მოვიგე აბა რა ბიჭო. დაალაიქეთ, ხედავთ რო ალაიქებ ჯეოდურო იგებს. ხედავთ მეგობრებო, მე ორი ვითამაშე და ორივე გამარჯვება გავიმარჯვე, მე რა პროსტი პრო ვარ რა. და გადა ეს აღწერა შექმნა მისი არხი და თხოვნა იქნება გამოიწვია. მისი არხი აღწერაში იქნება, გადადით, გამოიწერეთ მისი არხი. იმედია ამ მომენტში ვიდეო უდებს და არ იყო გაჭემული ის. იმედია მე არ მომპირველ ლაივზე და ეხლა რატომ და არ ვიცი. ვინ იქნება ვნახოთ. და ეს მოკვდა, არის ვიღაცა მოკვდა რა. ეს კარგად არ თამაშობს და აი შენ პირდაპირ გეტყვი რომ მე ვარ რა ისა, იმპოსტერი. შენ იყავი? არა, არა, ძმა, მე არ ვიყავი, სიო წააგო. შენ არ შენ ნუ რატომ ატყუებ? ოპა, მეცოთე არა მინდა ქილერი, ქილერი და მე არ ვარ. ახლა ვის მოკლავენ ნახოთ. მე ვარ კილერი. მე ლეველ სამზე ვარ თქვენ? ქვემოთ აწეს ლეველებს. აუ მე ლეველ ორზე ვარ ბიჭო, რანაირად მაშინ არ ერთხელ გავედი. მე ლეველ სამზე ვარ, იმიტომ რომ ორი მატჩი და ორივე მოვიგე რა. იმედია არ გამოიცნობს რომ მე ვარ, იმიტომ რომ მე არ ვარ, ვერ გამოიცნობ. არ ვიცი მეგობრებო რა როგორ იქნება. ოპა, რო იცით ეს მეგობრებო? 2.20 წუთი, 2.20 წუთია მეგობრებო და წარმოიდგინეთ გვიან ვიღებთ ამ ვიდეოებს და როგორი შრომა ჭირდება ამის დაედითებას, მერე თამნეილზე გაკეთებას, აღწერაში დაწერას, რაღაცას ხო დიდი შრომა უნდა და თქვენი ერთი ლაიქი ჩვენთვის არის ძალიან მაგარი და ძალიან დიდი მოტივაცია და ახლა გიო დღე გიო მეუბნება, ჯეოლას მეუბნება რომ გადავიღოთო ვიდეო, რადგან მოტივაცია მაქვსო რა დაალაიქეთო ჩემი ვიდეო და ბევრი ნახვები აქვსო. რა და ეს ჩვენ თქვენ რო ალაიქებთ ვიდეოს და იწერთ ჩვენ არხს, ეს დიდ მოტივაციას გვაძლევს და გაითვალისწინეთ ხო რა იქნება. პოემა დავწერე, მაგრამ დაიკიდეთ. აუ ბიჭო მე ხო არ მოვხდი რა. არა, არა, არა. ჩემი აზრით შენ ხარ იმპოსტერი. არის ბიჭო, არის. ხო გითხარი, იმენა გამოვიცანი. იმენა ხო გითხარი გამოვიცანი მეგობრებო. ბიჭო, ფინალში თუ წავედი ერთი მომაგებინე რა. ნახოთ. შენ ორი მოიგე უკვე და აი ის უკვე პროს სტატუსი მოიპოვე და. ოპა, თუ გავედით ბაზარი არა. ჩემი აზრით მე მომკლეს? არა არა არა. ესე იგი შენ ხარ. არა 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 მართლა. ოპა, ჯერ ხმარები. მე შენ არ მომკლა, პირიქით შენთან უნდა გავიდე ფინალში. შანსი რო ქონდეს, ხო? ხო. მე მომკლეს ვითომ? მე მომკლავ იმდენ. ახ, ხო გითხარი? გამოიცანი. შენ ასიანი არ ხარ, მითხარი, ძმურად მითხარი, შენ არ ხარ ხო ასიანი? მე მართლა არ ვარ, მე მართლა არ ვარ. მიდი გამოიცანი. ხო გამოიცანი. არა. კაი, არა ვიცი, მაინც შენ გაქვს შანსი, შენ გაქვს, მე შენ გოლს შემავტკი. მიდი ჯეო, ლაშქა, ჯეო, ლაშქა, ჯეო, ლაშქა. მიდი ჯეო, ლაშქა. მოკლედ მეგობრებო, მე მეთქი რომ ჯეო ლაშქასთან ნახოთ მოიგებს თუ არა და გვბრუნდები. მოკლედ მეგობრებო, მე მინდა გეშვიდობებით, გამარჯვებული საერთო საყვარელო გახდა ჯეო ლაშქა და აბა თქვენ იცით არ აქ ვიდეო გამოიწერეთ და გააქტიურეთ არის ღილაკი კარგად.